მოგესალმებათ მთავარი კატა. მოკლედ ამ დროში რაღაცას გეტყვით. როგორც იცით, მე უკვე გასწავლეთ როგორ გახდით იუთუბერი. ანუ ლიანობაში ვერ გამოდით. გასწავლეთ როგორ გახდით იუთუბერი და თუ თქვენ ამას გააკეთებთ, რავი, ძალიან კაი. სულ ბოლოს გასწავლით უკვე როგორ გააკეთოთ თვითონ არხი. წესდებ პირველი უნდა მესწავლა, მაგრამ მაინც არა უშრავს. წინა ვიდეოები უყურეთ და გამატოვებდით მთლიან წესებს და რაღაცეები, რაც არ უნდა გააკეთოთ, თორე დაგესგამებათ YouTube-ში. ვეღარ შეხვალთ YouTube-ში, ვეღარ მოხვალ და ვეღარ მიხვალთ იქ და მოკლედ მეგობრებო, ეხლა დავიწყოთ როგორ შევქმნათ ფოტო, რასაც დავაყენებთ თქვენს არხის username მეთქი, მოკლედ ფონად თუ რაც არის. ანუ დამოვიწყე სახელი, მაგრამ აი მაგათ. როგორც მე მაქვს კატა რაღაც რომ არის. დღეს სხვათა შორის მინდა ახალი შევქმნე, იმიტომ რომ ეს სკინი უფრო შემიყვარდა ვიდრე ის სკინი. თან ეს არის გაზრდილი ვერსია იმ სკინის და მომწონს. გასწავლით როგორც იცით, მოკლედ, მაგრამ მომენტ უკვე გასწავლეთ ეგ. თუ ჩემი ვიდეოებს ყურებდით, გაიგებდით, რომ გასწავლეთ ეგ მე უკვე. და როგორ გასწავლეთ ეხა უყურეთ ჩემს არხს ყოველდღე, არა ყოველდღე, მაგრამ რომ უყურებდით, მიხვდებოდით და გაიგებდით, რაზე ვსაუბრობ და გეცდინებოდათ როგორ გააკეთოთ. ამიტომაც მაგას აღარ გასწავლით, დღეს უკვე გასწავლით როგორ დავიწეროთ სახელი. ეს ცოტა რთული იქნება ჩემთვისაც, იმიტომ რომ მეც დიდად არ მახსოვს ეგ, ამიტომაც გადავინაცვლოთ უკვე ჩემს არხზე. ნახეთ, 35 ვიდეო აქ. რაცა შევქმნით თქვენ არხს, მოკლედ აი აქ ეწერება, ნუ ჩემთან მაინც ყოველ შემთხვევაში წერია არხის რედაქტირება თუ რაღაცა ჯანდაბა. რომ დააწვევით. აქვს უკვე ამოგიგდებთ თქვენ ნიანიანებს. ვამა ნინო. მოკლედ აქედან თქვენ მე შევალ არხის რაღაცაში. ამას დავფერე, ნუ დაკითხავთ, არა უშავს. აქ პირველივეა სახელი, რომ დააწვევით სახელს, აქ მე მაქვს მთავარი კატა. სახელი უკვე გვაქვს, მთავარი კატა და ეს არის. აქედან შეგიძლიათ დაიყენოთ ფოტო, რომელიც თქვენ გსურთ. აი აქ გიჩვენებთ რაღაცა მასეც. ჰაი ომე. ვერ მოგესალმეთ. მაგრამ მაინც მოკლედ ეს იყო სულ დღეს ვიდეო, ცოტა მოკლედ გამომივა. მაგრამ არა მშობა.